სოფლიოში მიმდინარე დღის მთავარი ამბები. საფრანგეთის საპრეზიდენტო არჩევნებამდე 6 დღით ადრე ნიკოლას სარკოზი მოულოდნელობის წინაშე აღმოჩნდა. ფრანგული ინტერნეტ გამოცემა 2007 წლის საპრეზიდენტო არჩევნების დროს სარკოზის ლიბიის ყოფილი დიქტატორის მუამარ კადაფი აფინანსებდა. წერს გამოცემა სკანდალური სტატიის გამო მოქმედი პრეზიდენტი გამოცემას სასამართლოში უჩივის. Nicolas Sarkozy's და ლიბიის ყოფილი დიქტატორის თანამშრომლობის შესახებ ფრანგული გამოცემა დოკუმენტების გამოქვეყნებას აპირებს. MediApart შეუძლია გამოაქვეყნოს მტკიცებულება. Libieli მაღალჩინოსანი 2006 წელს დოკუმენტს ხელს აწერს, რომლის მიხედვითაც Sarkozy's საარჩევნო კამპანიის მხარდასაჭერად რეჟიმმა 50 მილიონი ევრო გამოუყო. MediApart ამ სტატიას Nicolas Sarkozy პროვოკაციად აფასებს და გამოცემას სიცრუის გარსელებაში ადანაშაულებს. საარჩევნო კამპანია ყველაფერს ვერ გაამართლებს, ეს MediApart-ის უდიდესი ტყუილია. Არსებობს მორალი და ვინც ცდილობს ის მართლმსაჯულების წინაშე უნდა წარსდგეს და დაისაჯოს. Nicolas Sarkozy-ს კადაფის თანხების მიღებაში ადანაშაულებდა დიქტატორის შვილი სეიფ ისლამიც. Თუმცა პრეზიდენტის საარჩევნო შტაბში აცხადებენ, რომ დამადასტურებელი ფაქტები არ არსებობს. Სკანდალური სტატიის მიუხედავად Sarkozy არჩევნებამდე 6 დღით ადრე ოპტიმისტურად არის განწყობილი და ამომრჩევლებს ხარდაჭერისკენ მოუწოდებს. Თუ თქვენს ხმას დათმობთ, ეს ნიშნავს, რომ თქვენს ისტორიას სხვა დაწერს. ისტორიას, რომელიც ჩვენი ქვეყნის არის. საფრანგეთის ბედი თქვენს ხელშია, თითოეული ფრანგული ოჯახის. Sarkozy-ს წინააღმდეგ ბრალდების შესახებ პრეზიდენტობის სოციალისტ კანდიდატს კომენტარი არ გაუკეთებია. ფრანსუა ოლანდი გამარჯვებაში დარწმუნებულია. ხალხი გადაწყვეტს, თუ ვინ გახდება პრეზიდენტი. პირველ ტურში ამომრჩევლებმა ჩემი შესაძლო გამარჯვებისთვის გარემო მოამზადეს. მე ამ კამპანიის არ მეშინია. Არჩევნების პირველ ტურში ფრანსუა ოლანდმა ნიკოლას სარკოზის 1%-ით გაუსრო. როგორ აისახება ფრანგულ პრესაში აგორებული სკანდალი მოქმედ პრეზიდენტზე, ეს ზუსტად 6 დღეში გახდება ცნობილი.